მოგესალმებით მეგობრებო, ვარ ქიმერა და დღეს გადავიღებთ ძალიან საინტერესო თემაზე ვიდეოს. მოკლედ, როგორც იცით, გვიახლოვდება არჩევნები. სავალდებულოა მეგობრებო, ყველა რომ მივიდეთ არჩევნებზე, აურჩიოთ და გავაფერადოთ ჩვენთვის ასურველი კანდიდატი და საქართველოს შეუქმნათ უკეთესი მომავალი. ვიცი რომ ძალიან ბევრი არასრულწლოვანი მიყურებს, ასევე ბევრი სრულწლოვანი, ასე რომ შესაძლებელია პირველად მივიდეთ არჩევნებზე. ამიტომ ამ ვიდეოში განახებთ, როგორ შეიძლება მისცეთ ხმა. არაფერს შეგეშინეთ, ყველაფერი არის უმარტივესი. ეტაპობრივად გავალთ ყველაფერს და განახებთ როგორი მარტივია ხმის მიცემა. ამიტომ სახლებში არავინ არ დაჭდეთ არჩევნების დღეს, არავინ დაიზაროთ. თითოეული ხმა მნიშვნელოვანია, რადგან ყველამ თუ იფიქრა ისე რომ მოდი მე არ წავალ, ჩემი ერთი ხმა ხო არ გადაწყვეტს, მაშინ ეგა დავღუპულ ვარ. ამიტომ აუცილებელია რომ ყველა მივიდეთ და მივცეთ ჩვენს არჩეულს ხმა. ეს არის ჩვენი ვალდებულება, მეგობრებო. ახლა კი განახებთ თამაშს. ეს არის თამაში. შეგიძლიათ შეხვიდეთ აი ამ საიტზე და თქვენ ვითამაშოთ ეს თამაში. CS:GO-მ სპეციალურად შექმნა, ამიტომ ეს უნდა ვითამაშოთ და განახოთ როგორი მარტივია ხმის მიცემა არჩევნებზე. აირჩიეთ თქვენი სქესი, დაველოდოთ ახლა. აჰა, ეს არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც აძლევენ ხმას. ფესუბაში სხვა იქნება, შეიძლება ესე არ გამოიყურებოდეს. ესე რომ მიხვალთ, პირადობა უნდა წარუდგინოთ ჩვენი. აუცილებელია მიიტანოთ პირადობამ პასპორტი, რადგან მისცეთ ხმა წინამდე. შემთხვევაში კი ვერ შეძლებთ ხმის მიცემას. შემდეგ მარკირებას შეგვიმოწმებენ, რადგან დარწმუნდნენ რომ არ გქონდა მარკირება აქამდე გაკეთებული და მეორედ არ ვაძლევთ ხმას. აჰა, ეს ასე ყველაფერი წესრიგშიო. ახლა უნდა მივიდეთ რეგისტრატორთან. აჰა. ეს ასე მოგესალმებით, გთხოვთ წარმოგვიდგინოთ თქვენი პირადობის მოწმობაო. ამოვიღებთ ჩვენს პირადობას და ესე მივაწოდებთ რეგისტრატორს. ესც ასე ID ბარაც გაატარებს აპარატის წამკითხველში და შეამოწმებს თქვენს მონაცემებს. აი ესე ჩამოუსვავს. ოპა, გატარებულ. როგორც ხედავთ, ამოწმებს და ზუსტია თუ არა ეს ინფორმაციაო. გადავხედავთ, ყველაფერი ზუსტია? კი ბატონო. მისცემს დიახს. გადამოწმების შემდეგ გაიარეთ მარკირების პროცედურა. ახლა მარკირებაც გავიარეთ. შეიძლება ქვითარი, რომელიც თქვენი ხელმოწერით უნდა დაადასტუროთ. აჰა. ქვითარს მოგცემენ და შემდეგ ხელი უნდა მოვაწეროთ. აი ესე. მოკლედ თქვენს ხელმოწერას ჩაწერთ, ეს არ შეიმჩნიოთ. ვაწობთ შემდეგ. ქვითარს მოათავსებს გაუმჭირვალე ყუთში. კი ბატონო. რეგისტრატორი გადმოგცემთ ბიულეტენს. შემდეგ ბიულეტენს გამოგცემენ. და აფერადეთ ბიულეტენზე არსებული საცდელი წრე. ეს არის სავალდებულო, მეგობრებო. არც პიჭკა უნდა დავსვათ, არაფერი არ უნდა დავსვათ, უბრალოდ უნდა გავაფერადოთ. შეიძლება ყველა საარჩევნო ოლქზე არ დაგხვდეთ მსგავსი ახალი ელექტრონული ფორმატი და ამიტომ არ დაიბნეთ. აი როგორც ხედავთ, აქ არის წრე, ხო? ესე გავაფერადებთ წრეს, შემდეგ ავიღებთ და გვერდზე ხედავთ, კაბინები როა. აი მანდ უნდა მივიდეთ, რომ არავინ დაგვინახოს ვის ვაძლევთ ხმას. კონფიდენციალურია. გააფერადეთ თქვენთვის სასურველი კანდიდატის წინ არსებული წრე. ახლა აქ მაგალითად წერია საქართველოს რომელ რეგიონში იმოგზაურებდით, მაგრამ იქ დაგხვდებათ სხვანაირი სიტუაცია, იქნება პარტიები და უნდა მისცეთ თქვენთვის სასურველ პარტიას ხმა. ამ შემთხვევაში დიდი სიამოვნებით ვიმოგზაურებდი სვანეთში, რადგან არ ვარ ნაყოფი, ამიტომ გავაფერადოთ სვანეთი. გასაგებია. ბულეტენი ჩარჩო კონვერტში. აჰა. ახლა ავიღებთ ესე და კონვერტში ჩავდებთ. ამდენ საარჩევნო ყუთთან. ახლა მივალთ, ეს არის მეგობრებო, საარჩევნო ყუთი და რა თქმა უნდა ჩავაგდებთ. აპარატში ჩარჩო კონვერტის საშუალებით მოათავსეთ იმგვარად, რომ ბიულეტენის წინა მხარე მოექცეს ქვემოდან. გასაგებია. ჩარჩო კონვერტი დაიკავეთ მსუბუქად, რომ აპარატმა მარტივად მიიღოს ბიულეტენი. ეს ასე. დაელოდეთ შეტყობინებას. ახლა ველოდებით. ну ძალიან მარტივია. ეს არის მეგობრებო, სულ ან თქვენი მოვალეობა რომ არჩევნებზე მიხვიდეთ და ორ წუთში ესე მარტივად მისცეთ ხმა. როგორც აღნიშნეთ, თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ საიტზე და უფრო მარტივად და დეტალურად გაიგოთ როგორ მისცეთ ხმა, რადგან ყველაფერი არის ახსნილი იდეალურად. უბრალოდ მინდოდა მეჩვენებინა რა მარტივი იყო ეს პროცესი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენი ხმა არის მნიშვნელოვანი თითოეული მათგანის. უნდა მიხვიდეთ არჩევნებზე და გააფერადოთ თქვენთვის სასურველი კანდიდატი, რომელმაც გინდათ რომ გაიმარჯოს არჩევნებზე. იმედი მაქვს, რამე მაინც ისწავლეთ ამ ვიდეოდან და დამიწერთ კომენტარებში ვინაპირებთ მისვლას არჩევნებზე, აბა. მეც მივდი აუცილებლად, ასე რომ შეიძლება ჩემი გამოწერები ჩემ ხვდა ჩემ ბანში. ჩვენ კი შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე.